26 მაის საქართველოში დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება. 1918 წლის 26 მაის საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა. სამი წლის თავზე სამწუხაროდ მან ისევ დაკარგა და მისი აღდგენა 60-10 წლის შემდეგ, 1991 წელს შეძლო. ყველას გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. ჩემი საქართველო აქ არის. Მოგესალმებით. Უკვე ძალიან დიდი ხანია საქართველოს 26 მაის დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს. ქვეყანა მოიწოდება რუსეთის იმპერიის დაშლის შედეგად. 1918 წლის 26 მაის გამოაცხადა. 26 მაისი ჩვენთან არის უფალი, ხუჭრიაი დროშები, სუტკვა თავის უფალი. კლავ დაგვიდგა აისი, სიამაყე თვისები. 26 მაისი დღია ჩვენი ღირსების. ბევრი გვირი დაეცა, სულით შეუპოვარი. დღევანდელი დღე არის მათი მოლაპოვარი. ვენეცვალი მათ სულებს, მათ სახელებს დიდება. მათი საქმე დიადი მუდამ წარმოჩინდება. აღარ გვიდა ბორკილი, ეს უფალო კავშორის დადგეთ სად არაჯოზე გაუთხიდეთ სამშობლოს. ახლა ჩვენი ვალია, რომ სწორი ძითვი არც გვილი თავისუფლება რომ არ გავაგიაოთ. ზამყურავს კი არაღია, ეგნუთები ამკერ დაგლეჯილი ჩემი სამშობლო. იალაღია ზედა სამური ხარობ ჯეჯილი, თათუ მოაწყდა მტერი იალაღს, ოშეძლო გულმა ბოღმის დატევა. მოიხმალ ექსებს როგორც იარაღს, მოიხმალ ექსებს როგორც სატევა. ამო საქართველო მიხარია და ვამაყობ რომ ქართველი ვარ. ძალიან მიყვარხარ და მინდა რომ მუდამ შვიდობა იყოს და ლამა საქართველოში ვიცხოვროთ. მე მიყვარ საქართველო, ეს არ არის უბრალოდ ლამაზი სიტყვები, ეს ჩემი გულიდან ამოსულის სიტყვებია. ვისაც უყვარს საკუთარი სამშობლო და მინდორველი, ვინც არ უნდა იყოს იგი ფინელი თუ ინდოელი, ვინც გლეხია, ვინც მუშაა, ვინც სიმართლის მწევნელია, საქართველო არ უყვარს, ყოვლად შეუძლებელია. კიდევ უფრო იღორძინა საქართველო, კიდევ უფრო ბევრ შვილს გამოზარდა სასახელო, კიდევ ერთი რუსთაველი, კიდევ ერთხელ ამღერი. შენც იხარე, ჩვენც გვახარე, გამრავლდე გოგომრავლე, შეგეძლია საქართველო, გაგიმარჯოს საქართველო. მე ქართველი ვარ, წარსული მაქვს კასა ოცარი, რას არ გაუძლეს ჩემი ციხის ძველმა კედლებმა. მე ცასთან ახლოს უძველესი მაქვს სალოცველი და არასდროს მიწერია გადაშენება. მე ქართველი ვარ, ანბანი მაქვს ამო უხსნელი, ენა მაქვს უფლის სადიდებლად დაბადებული. ცრემლია ჩემი ისტორიის ყველა ფურცელი, მყავდა თევდორე და დემეტრე თავდადებული. მე ქართველი ვარ, დავითის მაქვს საგალობელი, იავნანა მაქვს ისეთი რომ ქვებიც ტირიან. მე სიყვარულით გავაოცე წუთის სოფელი. მე ქართველი ვარ, სიძულვილი არ შემიძლია. მე ქართველი ვარ, ქართულია ჩემი ფესვები, ჩემგან გაიგებ გენაცვალეს, შენ დაგენაცვლეს. მე ქართველი ვარ, ხმალზედ მჭრელი მქონდა ლექსები, მე გავიზარდე იაკობის დედა ენაზე. მას პინძელი ვარ, ვინც არ ნახულს უფრას გაგიშლის, სტუმარს უფალთან დაუდგები ალბათ თავდებად. მე ქართველი ვარ და არსენობას დღესაც არ ვიშლი და რასაც გავცემ არასოდეს არ მენანება. ჩემი პირველი სადღეგრძელო უფლის ოდა, ქართული სუფრას ცოცხლაზე ყვება ბალადას. ყველაზე წმინდა დედაა და დედის ლოცვა, მე ქართველი ვარ, მამის გზას რომ არ უღალატა. მე ხორუმი მაქვს ისეთი რომ მტერს თავს დაუდგამს, ქართული ჩოხვით გავაცოცხლა გმირი რამდენი. მე ქართველი ვარ, ვაჟკაცობას ვუქებ აუდას, ღირსეულ მტერსაც რომ დაუმთო ერთი სანთელი. საქართველო სულ 10 ასობა გრაფთელი სამყაროა. ეს ის ქვეყანაა, რომელიც ვერ დააჩოკეს ვერაგება და სისხლის მსმელებმა, რომელსაც შეუძლია ფეხზე წამოდგომა და ბოლომდე ბრძოლა. დიახ, დიახ, ეს საქართველოა, ჩვენი დედა და ჩვენი ფესვებია. შენ გაგიბარდო საქართველო და ჩემო ქართველიო. მე რუსთაველი სამშობლოდან ვარ, იქ შემასწავლეს ლოცვა და რწმენა, ვაჟას მიწაა ჩემი საძვალე, გოგებაშვილმა ამიდგა ენა. აღმაშენებლის სამშობლოდან ვარ, იქაა ჩემი სული საუფლო, სადაც სიმღერით ომებს იგებენ, სადაც ყოველი ლექსად საუბრობს. მე სააკაძის სამშობლოდან ვარ, თამარის სისხლი გადამდის გულზე, უფლის სიყვარულს თავს რო სწირავენ და რწმენას არვინ არ ყიდის ფულზე. მე და ფიროსმანს ერთი მიწა გვაქვს, გალაქტიონი დამყურებს ღარმე, სწორედ იქაა ჩემი სამშობლო, ზედა ღვთისმშობლის რჩეული.
ერთეული მხარე. მე ქეთევანი სამშობლოდან ვარ. მისი სისხლი ვარ, შვილი ვარ და ვარ. აკაკეს ნასუნთქაეს, ვისუნთქავ, ილიას გავლილ მიწაზე და ვარ. ჩემი სამშობლო ვერ ითვლის ასაკს, კაცობრიობის დღეთა შექმნიდან. დიახ, გახლავათ საქართველოდან, გენიოსთა და გმირთა ქვეყნიდან.